დაუჯდომელი საგალობელი ღირსისა მამისა სერაფიმესი საროველ საკვირველთმოქმედისა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ ჩვენ შორის და წმიდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. ყოვლა წმინდაო სამებაო, შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე ვუსჯულოებანი ჩვენი, წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმიდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. მოვედით თაყვანი ვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი. უფრო ის გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმიდე მე. რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენს წინაშე ვყავ, რაითა განმართლ და სიტყვათაგან შენთა და სძლო ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე, უჩინონი და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუფითა და გამწმიდნე მე. განბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაკდე, მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდენ ძვალი დამდაბლებული, გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებაი ჩემი ახოცენ. გული წმიდაი დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიაღლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღრთონი შენ დამოიქცენ, მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო, ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს, მსხვერპლ ღვთისა არს სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო, ნებითა შენითა სიონსა და აღაშენე ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა, შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა ჩვენსაზე და ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. ზესთამბრძოლო საკვირველო და აღრჩეულო ქრისტესო მსწრაფლშემწეო და შესავედრებელო ჩვენო ღირსო მამაო სერაფიმე, მადიდებელი შენისა, განმადიდებელისა უფლისა გალობით გადიდებთ, რომელსა გაქვს კადნიერება წინაშე ღვთისა, ყოველთაგან ჭირთა ჩვენთა განგვათავისუფლე მგალობელი შენი, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველმოქმედო. ანგელოზთა შემოქმედმან გამოგარჩია შენ, რომელმან ადიდე ცხოვრებითა შენითა ყოვლა წმიდა სამება და გამოგვიჩნდი, ვითარცა ჭეშმარიტად ქვეყანისა ანგელოზი და ზეცისა კაცი სერაფიმე, ვითარცა ყოვლად ბრწყინვალე ნათელი დაუღამებელისა მზისა სიმართლისა გამობრწყინდა ცხოვრება შენი, ხოლო ჩვენ მხილველი დიდებულისა ღვაწლისა შენისანი, სასოებითა და სიხარულით გიგალობთ შენ. გიხაროდენ დიდებულო მართალთა დიდებაო. გიხაროდენ კანონო სარწმუნოებისა და კეთილმსახურებისაო. გიხაროდენ ხატო სიმდაბლისა და მორჩილებისაო. გიხაროდენ მწუხარეთა ნუგეშინ ისცემაო, გიხაროდენ მონაზონთა დიდებაო. გიხაროდენ ქვეყანისა მცხოვრებთა საოცარო შემწეო, გიხაროდენ მეუფებისა დიდება და ზღუდეო. გიხაროდენ ტამბოვისა მხარისა წმიდაო სამკაულო. გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო საკვირველმოქმედო. ხედავდა რა დედა შენი ღირსო მამაო სერაფიმე მხურვალე სიყვარულსა შენსა მონაზონებრივისა ცხოვრებისადმი გულისხმაყო წმიდა საღთონება უფლისა ვითარცა ძღვენსა მოგართმევდა რა გაკურთხა იწროსა გზასა ზედა მონაზნებისასა სრბად წმიდათა ჯვარითა თვისითა, რომელსაცა აღსასრულადმდე მარადისთანა იპყრობდი ნიშნად ფრიადისა სიყვარულისა შენისა ჯვარცმულისა ქრისტეს ღვთისა ჩვენისა, რომელსაცა ყოველნი სასუებით ვუგალობთ. ალილუია. გონება იზეცით გებოძა წმიდაო ღვთისაო სიყრმით შენიდგან დაუცადებლად ზეციურზე ფიქრობდი დაუტევე სახლი მამისა სასუფეველისათვის ცათასა და სიმართლისათვის მისისა. ამისთვისცა მიიღე ქება იესე, გიხაროდენ კურსკის ქალაქის ყრმაო ღვთივრჩეულო, გიხაროდენ კეთილმსახურთა მშობელთა ნაყოფო პატიოსანო, გიხაროდენ დედისაგან მოწყალებისა შემძინებელო, გიხაროდენ მისგან ლოცვისა და კეთილკრძალულებისა მსწავლელო, გიხაროდენ ღვაწლთა შესადგომად დედისა შენისაგან კურთხეულო, გიხაროდენ კურთხევისა მის, ვითარცა სიწმინდისა სიკვდილადმდე დამმარხველო, გიხაროდენ ღვთისა სიყვარულისათვის მამულის დამტევებელო, გიხაროდენ ამ სოფლიურთა შვენებათა არარად შემრაცხველო, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველმოქმედო. ძალი მადლისა სიყრმითგან შემწედ გაქვნდა შენ, ღირსო ტაძრისა სიმაღლისაგან ქვე გამოვარდნილი უვნებლად დაგიცვა შენ უფალმან და მაშვრალსა სალმობით თვით სოფლისა დედოფალი გამოგიჩნდა ზეციურნი კურნება მოგმადლა. ამისთვის სიჭაბუკითგან ერთგულად ემსახურე უფალსა, რომელსა ვუღაღადებთ. ალილუია. ისწრაფე რა გეღვაწა ანგელოსებრივითა მუშაკებითა მონაზონებრივითა წმიდა ქალაქსა კიევსა მოიწიე პეჩორის სიწმიდეთა თაყვანისცემა და ღირსისა დოსითეოსის ბაგეთაგან მიიღე ბრძანება. წარმართებულიყავ საროვის უდაბნოსა შინა სარწმუნოებითა შენითა თაყვანისეც ადგილთა წმიდათა და მუნ დამკვიდრებულმან ცხოვრება შენი ღვთისსათნო ყოფილი აღასრულე, რომელთა მიერ განკვირვებული ვხმობთ შენდამი. გიხაროდენ ზეციურისა მამულისად მხურვალე მეხვა იშნეო, გიხაროდენ ქრისტეს ყოვლითა გულითა შემყვარებელო, გიხაროდენ ქედსა ზედა მტვირთველო ქრისტეს ტკბილისა უღლისაო, გიხაროდენ სრულითა მორჩილებით აღვსებულო, გიხაროდენ მაცხოვრის წმიდა მცნებათა ერთგულო მცველო, გიხაროდენ ლოცვითა გულისა და გონებისა შენისა უფალში განმამტკიცებელო, გიხაროდენ ღვთისმოსაობისა სვეტო შეურყეველო, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო საკვირველმოქმედო. ღელვასა ზედა დასხმისასა ბოროტთასა დააცხრობდი მარხვიდდირა გზასა ზედა იწროსა და გლოვისასა მონაზონებრივითა ღვაწლითა იტვირთე უღელი მწირობისა განდეგილობისა მდუმარებისა და მღვიძარებისა და მადლითა უფლისათა ძალითი ძალად საქმითგან ღვთისა ხილვამდე ახვე და მკვიდრობ ცათა სასუფეველსა, სადაცა ანგელოზთათანა უღაღადებ ღმერთსა. ალილუია. მხედველი და ყურადმღებელი წმიდისა ცხოვრებისა შენისანი ღირსო მამაო სერაფიმე, ყოველი საძმო შენი განკვირდა შენგან და მოსრული შენ და განსწავლული შენ მიერითა სიტყვითა და საქმითა ადიდებდნენ უფალსა, საკვირველსა წმიდათა შორის მისთა და ჩვენცა სიყვარულითა და სარწმუნოებით გაქებთ შენ ღირსო მამაო და გიგალობთ. გიხაროდენ უფლისადმი ყოვლადვე შეწირულო, გიხაროდენ უვნებლობისა მწვერვალსა მიწევნულო, გიხაროდენ ქრისტეს მხედარო კეთილად მძლეო, გიხაროდენ ზეცისა მეუფისა მონაო ერთგულო და სახიერო, გიხაროდენ წინაშე უფლისა ურცხვენელო წინამდგომელო, გიხაროდენ ღვთისმშობლისადმი დაუძინებელ ლოცვათა შემწირველო, გიხაროდენ უდაბნოისა ჭურჭელო კეთილსულნელებისაო, გიხაროდენ მადლისა ღვთისა ჭურო უბიწოო, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველმოქმედო. საღთოითა ნათლითა განათლდა სამყოფელი შენი ღირსო, ოდე სალმობასა და სნეულებისა სარეცელსა ზედა ტვირთულსა თვით ყოვლადწმიდა ქალწულმა მოსრულმა შენდა მოციქულთა წმიდათა თანა გიბრძანა, ესე არს ნათესავი ჩვენთაგანი და შერა ეხო თავსა შენსა წამის ყოფითა კურნება მოგანიჭა, რომლისათვისცა სამადლობელი აღუსრულე უფალსა. ალილუია. ხედავ და რა მტერი ადამიანის მოდგმისა წმიდასა და უბიწოსა ცხოვრებასა შენსა ღირსო სერაფიმე განიზრახა დაღუპვა შენი. აღადგინა შენზე და კაცი ბოროტი, მწარედ მგვემელი და სულთმობრძავა დამგდები შენი, ხოლო შენ მამაო წმიდაო, ვითარცა კრავმან მორჩილმან ყოველივე დაითმინე და მაჭირვებელთა შენთათვის წინა შეუფლისა ილოცვიდი, განკვირვებული განურისხველობითა შენითა გიგალობთ შენ. გიხაროდენ სიმდაბლითა და სიმშვიდითა ქრისტეს ღვთისა მიმბაძველო. გიხაროდენ განურისხველობითა შენითა ბოროტისა დამკვეთებელო. გიხაროდენ სულისა და ხორცისა უბიწვებისა გულმოდგინე დამცველო. გიხაროდენ მეუდაბნოეო ნიჭითა სულისა წმიდისათა აღსებულო. გიხაროდენ მუშაკო ღვთივგანდიდებულო და წინასწარმჭვრეტელო. გიხაროდენ მონაზონთა საკვირველო მოძღვარო და ღვთივგანბრძნობილო. გიხაროდენ წმიდისა ეკლესიისა ქებაო და სიქადულო. გიხაროდენ საროვის სავანისა დიდება და პოხიერებაო. გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო საკვირველმოქმედო. ღაღადებს უდაბნო საროვისი ღვაწლითა და შრომითა შენითა. ღმერთშემოსილო მუშაკო ქრისტესო, რომელმან ბაღნარი და წიაღი მისი ლოცვითა შენითა გააკეთილსულნელე ბაძავდირა წინასწარმეტყველსა ელიას და თაყვანისმცემელსა უფლისასა იოანეს და აღჩნდი უდაბნოსა შინა ნაყოფთა აღმომორჩებლად ნიჭთა სულისა წმიდისათა, რომლისა მოქმედებითაც მრავალი საკვირველება ჰქმენ და აღძრავდი მორწმუნეთა შესხმად კეთილთა მომნიჭებელსა უფლისასა. ალილუია. გამოგვიბწყინდა შენით ღვთისმხილველი ახალი მსგავსი მოსესი ნეტარო სერაფიმე. საკურთხეველსა უმანკოდ ემსახურე და ღირს იქმენ ქრისტეს ხილვისა, ტაძარსა შინა უხორცოთა ძალთა თანამავალისა. ამისთვის შენზე და ეგოდენი საღვთიო გამოცხადებითა გაკვირვებული გიგალობთ. გიხაროდენ ღვთისმხილველო საკვირველო, გიხაროდენ ნათლითა სამმნათობიერითა გაბწყინებულო. გიხაროდენ ყოვლადწმინდისა სამებისა ერთგულო მსახურო. გიხაროდენ სულისა წმიდისა სავანეო შემკობილო. გიხაროდენ ანგელოზთა თანა ხორციელითა თვალითა ქრისტესთა მხილველო. გიხაროდენ ხორცთა შინა მყოფობისა ჟამსა საკვირველთა სამოთხისა სიტკბოებითა გემოსმხილველო. გიხაროდენ ცხოვრებისა პურითა გამოზრდილო. გიხაროდენ უკვდავებისა წყაროისა მხმეველო. გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო საკვირველმოქმედო. ენება მეუფესა კაცთმოყვარესა ჩვენებად შენითა ღირსო, თვისისა კაცთამი გამოუთქმელი სამოწყალებისა, გამოგაჩინა შენ ჭეშმარიტად ლამპრად ღვთივბრწყინვალედ, სიტყვითა და საქმითა. შენითა ყოველთა მიიყვანებდი სიყვარულსა და კეთილმსახურებასა ღვთისასა, ამისთვისცა ღვაწლითა შენითა გაბწყინებული და პურისა სწავლებისა შენისა გემოსმხილველი გულმოდგინედ გადიდებთ შენ და შენსა განმადიდებელსა ქრისტესა ვუგალობთ. ალილუია. ამალასა გხედვიდნენ რა რჩეულსა ღვთისასა შორითგან, მოისწრაფოდნენ შენ და ჭირვეული და სნეული, ხოლო შენ შეურვებული განსაცდელთაგან არა განაგდე, არამედ აღმოუცენე კურნება, მიეც ნუგეშინისცემა მეოხე ყავ ლოცვითა. ამისთვისცა განითქვა ყოველსა ქვეყანასა ზედა რუსეთისასა საკვირველებანი შენი და სულიერი შვილი შენი გიღაღადებდნენ შენ. გიხაროდენ მწყემსო კეთილო, გიხაროდენ მამაო მოწყალეო და მშვიდო, გიხაროდენ მკურნალო მადლმოსილო და მწრაფშემწეო, გიხაროდენ აღზევებულთა გულთა ტკბილად დამაცხრობელო, გიხაროდენ მომავალისა ვითარცა აწმყოისა გამჭვრეტელო, გიხაროდენ დაფარულთა შეცოდებათა მამხილებელო შერსმჭვრეტელო, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველმოქმედო. უცხოსა საკვირველსა ვხედავთ შენზე და ღირსო, ოდეს მხცოვანმა უძლურმა და დამაშვრალმა 1000 დღე და ღამე ქვასა ზედა ლოცვასა შინა განკაფულყავ, ვის ძალუც გამოთქმა ჭირთა და ბრძოლათა, რომელიცა თავს იდევს შენ, განიბყარ ხელი უფლისა მიმართ და გონებით ამალეკის მძლეველმა ნუ გალობე უფალსა. ალილუია. ყოვლად სასურველი ხარ, ყოვლად სიტკბოება იოსეტკბილო. ესრეთ ღაღადებდი უფლისა მიმართ, მამაო, უდაბნოებრივისა მდუმარებასა შინა შენსა, ხოლო ჩვენ ამავებითა დაბინდული და ცოდვათა შინა, ცხოვრებისა ჩვენისა მომგებნი, ვადიდებთ შენსა სიყვარულსა უფლისა მიმართ და გიგალობთ ესრეთ. გიხაროდენ მოყვარეთა და პატივისმცემელთა შენთა ცხოვრებისთვის შუამდგომელო. გიხაროდენ ცოდვილთა გამმართველო, გიხაროდენ მდუმარეო და დაყუდებულო საკვირველო, გიხაროდენ ჩვენთვის გულმოდგინედ მლოცველო, გიხაროდენ უფლისადმი აღნთებულისა სიყვარულისა მაჩვენებელო, გიხაროდენ მხურვალითა ლოცვითა მტრისა ისრითა დამშრეტელო. გიხაროდენ სანთელო ჩაუქრობელო, უდაბნოსა შინა ლოცვით მოელვარეო, გიხაროდენ ლამპარო ანთებულო და ბრწყინვალე სულიერითა ნიჭითა, გიხაროდენ ღირსო სერაფიმეს აროველო, საკვირველთმოქმედო. ყოველი არსნი ანგელოსთანი განკვირდეს გხედვიდენ რა მონაზონსა დაყუდებულსა, გამოგეცხადა დედოფალი ცისა და ქვეყანისა და გიბრძანა შენ, განგეღო სენაკი არა აკრძალვად ერთა მართლმადიდებელთა მოსვლად შენდა, არამედ ყოველთათვის სწავლებლად გალობისა სადიდებელად ქრისტესა ღვთისა. ალილუია. რიტორნი მრავლის მეტყველი ვერ შემძლებელ არიან გამოთქმად ძლიერებითა სიყვარულისა შენისა. ნეტარო, მიეც თავი შენი მსახურებად მომსვლელთა შენდა აღასრულებდი რა ბრძანებასა ღვთისმშობლისასა. იყავ უმეცართათვის კეთილის მრჩეველი, მიმომწვლილველობასა შინამყოფთათვის ნუ გეშინის მცემელი, შეცდომილთა მასწავლებელი, სნეულთა მკურნალი და განმართველი, ამისთვისცა გიგალობთ შენ. გიხაროდენ ამა სოფლითგან უდაბნოსა შინა დამკვიდრებულო და სათნოებათა შემძინებელო. გიხაროდენ უდაბნოდან სავანესა დაბრუნებულო და მას შინა სათნოებათა თესლის მთესველო. გიხაროდენ მადლითა, სულისა წმედისათა გაბწყინებულო. გიხაროდენ სიმშვიდითა და მორჩილებით აღვსებულო. გიხაროდენ შენდამი მოლტოლვილთა მამაო მოყვარეო. გიხაროდენ სიტყვითა სიყვარულისათა, სიმხნევისა და სიმშვიდისა მათთვის მიმცემელო. გიხაროდენ მნახველთა შენთა სიხარულა და საუნჯედ სახელმდებელო. გიხაროდენ წმიდისა შენისა სიყვარულისათვის ცათა სასუფევლისა ღირსქმნილო. გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველთმოქმედო. ღვაწლითა შენისა თავისა გადამრჩენელო ღირსო მამაო სერაფიმე, აღესრულე რა მუხლმოყრითა მლოცველი, წმიდა სული შენი უფალს შევედრე, წმიდათა ანგელოსთა აღამაღლეს იგი წინაშე საყდრისა, მეუფისა ხელის აღმპყრობელისა და წინააღმდგომარემ ყოველთა წმიდათა თანა დიდებით დაუღამებელითა აღავლინე სადიდებელი გალობა წმიდათა შორის უწმიდესისა სიტყვისა მიმართ. ალილუია. ზღუდე ყოველთა წმიდათა და მონაზონთა ყოვლა წმინდა ქალწული აღსასრულის წინ გამოგეცხადა და გაცნობა მოახლოებული განსვლა სულისა შენისა უფლისადმი. ჩვენ ღვთისმშობლის შენდამი გამოჩინებით განკვირვებული გიგალობთ. გიხაროდენ ცისა და ქვეყნის დედოფლისა სახისჭვრეტელო. გიხაროდენ ღვთისმშობლის გამოცხადებითა სიხარულევანო. გიხაროდენ მის მიერ ზეციურისა სამყოფელისა მიცვალებისა ცნობის მიმღებო. გიხაროდენ ნეტარითა აღსასრულითა შენითა ცხოვრებისა ჟამისა სიწმიდისა გამომაჩინებელო. გიხაროდენ ჟამსა ლოცვისასა წინაშე ხატისა ღვთისმშობლისადმი უფლისა სულის მიმბარებელო. გიხაროდენ უჭირთათმენოდ სულისა შენისა განსვლითა წინასწარმეტყველებისა აღმასრულებელო. გიხაროდენ ხელთაგან ყოვლადმპყრობელისა უკვდავებისა გვირგვინისა მიმღებელო. გიხაროდენ რომელმა ნეტარება სამოთხისა ყოველთა წმიდათა თანა დაიმკვიდრე. გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველთმოქმედო. ყოვლა წმიდისა სამებისა საგალობელსა დაუცხრომლად აღვავლენ ღირსო ცხოვრებითა შენითა ღვთისმოსაობისა მოსაგრედ. გამოგვიჩნდი ყოველთა შეცდომილთა განმომართველო, სულითა და ხორცითა და სნეულებათა მკურნალო, ხოლო ჩვენ მადლიერებისა გრძნობითა აღვსილი უფლისა მიმართ შენზე და დიდი საწყალობისა გამოჩინებისათვის ვუგალობთ მას. ალილუია. ნათლისმცემელად ლამპრად გიცნობთ შენ, ღვთივნეტარო მამაო, და შემდგომად მიცვალებისაცა გამობწყინდი ვითარცა მნათობი რუსეთის ქვეყანისა წმიდათა ნაწილთა შენთაგან წყაროსა საკვირველებისასა აღმოუცენებ ყოველთა შენდამი სარწმუნოები და სიყვარულით მოლტოლვილთა. ამისთვის ვითარცა ჩვენთვის სიყვარულითა მლოცველსა და საკვირველმოქმედსა გიგალობთ შენ. გიხაროდენ მრავლითა სასწაულითა უფლისაგან განდიდებულო, გიხაროდენ სიყვარულითა შენითა ყოვლისა სოფლისათვის აღმობრწყინებულო, გიხაროდენ ქრისტე სიყვარულისა ერთგულო მიმდევარო, გიხაროდენ ყოველთა შენგან შემწეობისა მთხოვნელთა სასუებაო, გიხაროდენ დაუშრეტელო წყარო საკვირველებათაო, გიხაროდენ მკურნალო სნეულთაო, გიხაროდენ წარმოუცარიელებელო ჯურღმულო წყლისა მრავალკურნებისაო, გიხაროდენ ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა სიყვარულისა შენისა მომცემელო, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველმოქმედო. მადლი და დიდი კადნიერება გაქვს წინაშე ღვთისა ღირსო მამაო, ამისთვის გევედრებით ილოცე წინაშე უფლისა, რათა დაიცვას წმიდა ეკლესია თვისი ურწმუნოებისა და განდგომილებისაგან და ჭირთა ზედა დასხმისაგან, რომლისთვისცა ვუგალობთ შენთანა კეთილის ყოფილსა მეუფესა ჩვენსა. ალილუია. მგალობელი შენისა დიდებისა გაქებთ შენ ღირსო მამაო სერაფიმე, რამე თუ დიდად შემწეარს ლოცვა შენი წინაშე ღვთისა, ნუ გეშინის მცემელო და მფარველო ჩემო, რომლისთვისცა სიყვარულით გიღაღადებთ. გიხაროდენ მართლმადიდებლისა ეკლესიისა სიქადულო, გიხაროდენ მამულისა ჩვენისა ფარო და ზღუდეო, გიხაროდენ წინამძღვარო ყოველთა ზეცისადმი წარმართებულთაო. გიხაროდენ მწეო და მფარველო ჩვენო, გიხაროდენ რომელმან ძალითა ღვთისათა მრავალი სასწაული აღასრულე. გიხაროდენ სამოსელითა შენითა სატანის მანქანებათა შემუსროლო, გიხაროდენ სიმშვიდითა შენითა მხეცთა საკვირველად დამმორჩილებელო, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო, საკვირველმოქმედო. ჰოი ყოვლად განსაცვიფრებელო, მსწრაფლშემწეო და დიდო საკვირველმოქმედო ღირსო მამაო სერაფიმე. მიიღე კნინი ესე საგალობელი ქებისა, ჩვენ მიერ შენდა შეწირული და მდგომარე მან წინაშე საყდრისა, მეუფისა მეუფეთასა, ყოვლისა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესისა ილოცე ჩვენ ყოველთათვის, რათა მოწყალე გვექმნას წინაშე საშინელსა სამსჯავროსა, თვისისა სიხარულით ვღაღადებელთა მისთა. ალილუია. ჰოი ყოვლად განსაცვიფრებელო, მსწრაფშემწეო და დიდო საკვირველმოქმედო ღირსო მამაო სერაფიმე, მიიღე კნინი ესე საგალობელი ქებისა ჩვენ მიერ შენდა შეწირული და მდგომარე მან წინაშე საყდრისა მეუფისა მეუფეთასა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესისა, ილოცე ჩვენ ყოველთათვის, რათა მოწყალე გვექნას წინაშე საშინელისა სამსჯავროისა თვისისა სიხარულით მღაღადებელთა მისთა. ალილუია. ჰოი ყოვლად განსაცვიფრებელო, მსწრაფშემწეო და დიდო საკვირველმოქმედო ღირსო მამაო სერაფიმე, მიიღე კნინი ესე საგალობელი ქებისა ჩვენ მიერ შენდა შეწირული და მდგომარე მან წინაშე საყდრისა მეუფისა მეუფეთასა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესისა, ილოცე ჩვენ ყოველთათვის, რათა მოწყალე გვექნას წინაშე საშინელისა სამსჯავროისა თვისისა სიხარულით მღაღადებელთა მისთა. ალილუია. ზესთამბრძოლო საკვირველმოქმედო და აღრჩეულო ქრისტესო, მსწრაფშემწეო და შესავედრებელო ჩვენო ღირსო მამაო სერაფიმე, მადიდებელი შენისა განმადიდებელისა უფლისა გალობით გადიდებთ, რომელსა გაქვს კადნიერება წინაშე ღვთისა ყოველთაგან ჭირთა ჩვენთა გაგვათავისუფლე მგალობელი შენი, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო საკვირველმოქმედო. ანგელოზთა შემოქმედმან გამოგარჩიე შენ, რომელმან ადიდე ცხოვრებითა შენითა ყოვლადწმინდა სამება გამოგვიჩნდი შენ, ვითარცა ჭეშმარიტად ქვეყანისა ანგელოსი და ზეცისა კაცი სერაფიმე, ვითარცა ყოვლად ბრწყინვალე ნათელი და უღამებელისა მზისა სიმართლისა, გამობრწყინდა ცხოვრება შენი, ხოლო ჩვენ მხილველი დიდებულისა ღვაწლისა შენისა სასუებითა და სიხარულითა გიგალობთ შენ. გიხაროდენ დიდებულო მართალთა დიდებაო, გიხაროდენ კანონო სარწმუნოებისა და კეთილმსახურებისაო, გიხაროდენ ხატო სიმდაბლისა და მორჩილებისაო, გიხაროდენ მწუხარეთა ნუგეშინის ცემაო, გიხაროდენ მონაზონთა დიდებაო, გიხაროდენ ქვეყანისა მცხოვრებთა საოცარო შემწეო, გიხაროდენ მეუფებისა დიდება და ზღუდეო, გიხაროდენ ტამბოვისა მხარისა წმიდაო სამკაულო, გიხაროდენ ღირსო სერაფიმე საროველო საკვირველმოქმედო. სავედრებელი ლოცვა ღირსისა მამისა სერაფიმე საროველისადმი. ჰოი დიდად სათნომყოფელო უფლისაო, ღირსო და ღმერთშემოსილო მამაო სერაფიმე, მოიხილე საყდრითა დიდებისათა ჩვენ უძლურთა და უღირსთა, მრავალთა ცოდვათა გამო ტვირთმძიმეთა, შენისა ლოცვისა და ნუგეშინის ცემისა მთხოვნელთა ზედა შეგვიტკბე ჩვენ გულმოწყალებისა შენისათვის და შეგვეწიე რათა ქრისტეს ფსნებანი უმანკოდ დავიცვათ, სარწმუნოება მართლმადიდებლობისა მტკიცედ ვიპყრათ, სინანული ცოდვათა ჩვენთათვის უფალსა გულწრფელად მივართვათ და ღვთისმსახურებასა შინა წარ ვემატებოდეთ, რაითა ღირსნი ვიქმნეთ ლოცვითა შენითა წინაშე ღვთისა ჩვენთვის შეწირულისა. ჰოი წმიდაო ღვთისაო, შეისმინე ჩვენი შენდამი სიყვარულითა და სარწმუნოებითა ლოცვითა შემწირველთა და ნუ მოგვიძაგებ ჩვენ, რომელი ვითხოვთ შეწევნასა შენსა, აწ და ჟამსა აღსრულებისასა შეგვეწიე ჩვენ და გარე შეგვზღუდე ლოცვითა შენითა მზაყვართა ეშმაკთა ზედა და სხმისაგან, რათა არა გვეუფლენ წინააღმდგომნი სული ბოროტნი, არამედ ღირს ვიქნეთ მეოხებითა შენითა და მკვიდრებად სასუფეველსა ცათასა. შენ ზედა დაგვიც სასუებე ჩვენი მამაო მოწყალეო, გვექმენ ჩვენ მართებლად გზასა ზედა ხსნისასა, რაითა წინამძღოლობითა შენითა მივიწივნეთ დაუღამებელსა ნათელისა საყდარსა ყოვლადწმიდისა სამებისა, რომელსა ვუგალობთ და ვადიდებთ. ყოველთა წმიდათა თანა, ყოვლად თაყვანისმცემსა სახელსა მამისა და ძისა და წმიდისა სულისა უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ჰოი უსაკვირველესო მამაო სერაფიმე, საროვოს დიდო სასწაულმოქმედო, მსწრაფლ შემსმენო შენ და მოლტოლვილთაო. ჟამსა ამა სოფელში მოღვაწებისასა არავინ არს წარსულს შენგან უნუ გეშოთდა სევდიან, არამედ ყოველთათვის საამო იყო ხილვა სახისა შენისა და კეთილ მithვალულ ხმა ბაგეთა შენთა. ნიჭი კურნებისა მჭვრეტელობისა უმწეოთა სულთა წამლობისა უხვად არს შენში ყოვლად ნეტარო. ოდეს უფალმა მოგიწოდა შენ ღირსო მამაო სერაფიმე ზეციურ განსვენებისათვის სიყვარული შენი არა დაუტევე ჩვენგან, არამედ აღურაცხელ არიან საკვირველებანი შენი და ურიცხვ ვითარცა ვარსკვლავი ცისანი ღირსო მამაო საკვირველმოქმედო სერაფიმე. სასუებით გიღაღადებთ უწყნარესო და მშვიდო წმიდაო ღვთისაო უფლისადმი შემმართებელ მლოცველო შენ და შევრდომილი შეწევნასა შენსა ვითხოვთ, მიართვ მადლმოსილი ლოცვა შენი ჩვენ ცოდვილთათვის უფალსა ყოვლისმყრობელსა, რათა აცხოვნოს სული ჩვენი, განამტკიცოს სამშობლო ჩვენი, მოგვანიჭოს ყოველი კეთილი ამა ცხოვრებასა შინა და უმჯობესი სულისა ჩვენისა, დაგვიფაროს ცოდვით და ცემისგან და მოგვმადლოს ნიჭი ჭეშმარიტი სინანულისა, რათა დაუბრკოლებლად მივიწივნეთ სამარადისოსა სასუფეველსა ცათასა, სადაცა დაუსრულებელ არს წარუვალი ნათელი დიდებისა და ჩვენცა ყოველთა წმიდათა თანა შევასხმიდეთ გალობასა პატივსა და თაყვანისცემასა ყოვლა წმიდასა ერთარსა ცხოველსმყოფელსა და განუყოფელსა სამებასა საუკუნეთა უკუნისამდე. ამინ. ღირს არს ჭეშმარიტად, რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელ იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთაესა სერავიმთასა, განუსწრნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულს აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო. ლოცვითა ყოვლა წმიდისა დედისა შენისა და ღირსთა და ღმერთშემოსულთა მამათა ჩვენთათა და ლოცვითა ყოვლა წმიდისა ღირსისა მამისა სერაფიმე საროველისა და ყოველთა წმიდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..